მოგესალმებით პატიოცემულო ტელემაყურებლებო, განვაგრძოთ ჩვენი საუბრები სამარხოს საკითხების შესახებ. ჩვენ წინა გადაცემაში უკვე ვისაუბრეთ იმის შესახებ, თუ რა არის, რას გულისხმობს სამარხოს საკითხები, ზოგადად აღნიშნეთ, ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ სამარხოს საკითხების აუცილებელი შემადგენელი ელემენტი გახლავთ საწინასწარმეტყველების კითხვა და ვისაუბრეთ იმაზეც, თუ რას გულისხმობს საწინასწარმეტყველო თავისთავში. აი დღეს უკვე მეორე კვირა დიდმარხვის, ეს კვირაც თავისი საკითხავებით არის ღვთისმსახურებაზე წარმოდგენილი და თქვენ ყურადღებას კვლავ მივაპყრობ ესაია წინასწარმეტყველის საწინასწარმეტყველო წიგნზე და ამავე დროს ვისაუბრებთ უმნიშვნელოვანეს თემაზე, რომელიც საეკლესიო ტრადიციამ გადაწყვიტა, რომ სწორედ დიდმარხვის პერიოდში წაკითხულიყო და დიდმარხვის პერიოდში მოწმუნე აი ამ თემაზე დაფიქრებულიყო. ყურადღება მივაქციოთ მეექვსე ჟამზე ესაია წინასწარმეტყველის სიტყვებს, რომელიც საუბრობს ისრაელსა და იერუსალიმზე. ჩვენ წინა გადაცემაში უკვე საუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ ესაიას სიტყვები მიმართული საღვთოერისადმი აბსოლუტურად აქტუალურია დღევანდელ დღესაც, ვინაიდან საღვთოერი დღესაც არის, თუმცა ეპოქალურად განსხვავდება. ესაიას სიტყვა მიმართული იყო თანამემამულეებისადმი, მიმართული იყო ისრაელიანებისადმი, რომლებიც იმ ეპოქაში, მაცხოვრის მოსვლამდე, ანუ ძველი აღთქმის ეპოქაში, ღვთივრჩეულებს წარმოადგენდა, საღვთოერს წარმოადგენდა და მისი ეს რჩეულობა, მისი ეს გაკუთვნება ღვთის მიერ განპირობებული იყო იმით, რომ მათ ჭეშმარიტი, ერთადერთი ჭეშმარიტი აღსარებლობა ჰქონდათ. შესაბამისად, მაცხოვრის განკაცების, მისი ჯვარცმის შემდგომ საღვთოერის ნიშნის მატარებელი გახლავთ ისერი, რომელიც ჭეშმარიტის სარწმუნოების ფლობელი ხდება და ეს ახალი აღთქმის სამყაროში აღარ არის ნაციონალური ნიშნით შემოფარგლული და შესაბამისად ჩვენ უკვე აღვნიშნავდით, რომ როდესაც წინასწარმეტყველი საუბრობს ისრაელზე, საუბრობს იერუსალიმზე, გულისხმება ეპოქალური ისრაელი თავისთავად ხადია, მაგრამ ამავე დროს იგულისხმება ის ისრაელი, ახალი ისრაელი, რომელიც ძველი ისრაელის მემკვიდრე გახდა, ანუ ის საქრისტიანო, რომელიც ჭეშმარიტის სარწმუნოების მიმდევარი გახდა. აი ამ ისრაელს, ეპოქალურად ძველ ისრაელს, ხოლო ჩვენ გასაგუნათ ეკლესია ესაია წინასწარმეტყველის სიტყვებს დღესაც იმეორებს, წმინდა წინასწარმეტყველი ასეთ საუფლო სიტყვებს ბრძანებს: რაი ვუყო ვენახსა ჩემსა, რათა ყოს ყურძენი, რადგან ეკალი გამოიყო. ვენახი ბიბლიაში ალეგორიულად, სახეობრივად აღნიშნავს იმ წიაღს, იმ ხალხს, იმ ერს, რომელიც საღვთო ერის სახელით მოიხსენიეთ ჩვენ, ანუ სადაც ღმერთი სახელი ედიდება და სადაც მოწოდებულნი არიან ღმერთი ადიდონ. აი ამ ვენახს რა ვუყო? მე თქვენ გაგახსენებთ მაცხოვრის იგავს ბოროტმე ვენახეებზე, სადაც საუბარია, რომ ესე იგი ვენახის პატრონმა მე ვენახეებს გადასა ეს ვენახი სამუშაკოდ, შემდგომ მსახური გააგზავნა და მათ ნაყოფი არ მისცეს სამ ვენახიდან, რამდენიმე მსახური გააგზავნა და ყველა მსახური ცემეს ბოროტმა მე ვენახეებმა და გამოაგდეს, შემდგომ ვენახის პატრონი გააგზავნეს თავის მხოლოდ ჩობილძეს. რაი ვქნათ, რაი უყოთ მას, მოდი მოკლად და დავიმკვიდროთ სამკვიდრო მისი, მოკლავენ მას და შემდგომ განაჩენი რა უნდა ქნას ვენახის პატრონმა, უნდა გაყაროს ეს ბონუტი ვენახეები და სხვას ჩააბაროს თავისი ვენახი. ყველა ძალიან კარგად მიხვდა მაცხოვრის სიტყვებს, რასაც ის ბრძანებდა მაშინ, რომ ეს ვენახი გახლდათ ის წიაღი, სადაც ჭეშმარიტი ღმერთის მადიდებლობა უნდა წარმოებდეს. მე ვენახეები არიან ის ადამიანები, რომლებიც დადგენილი არიან ამ სავენახეში, ანუ ღვთის ერში, იმისათვის, რომ ამ ვენახს, ანუ ამ ერს ამ კრებულს მიხედონ. ის მსახურები, რომელსაც ვენახის პატრონი აგზავნის, სახე სიმბოლოა იმ წინასწარმეტყველებისა, რომლებიც უხვად მიულინა ღმერთმა ძველი აღთქმის ეპოქაში თავის ერს. ის მხოლოდ ჩობილიძე, რომელიც ვენახის მეპატრონემ გააგზავნა, გახლავთ ჩვენი მაცხოვარი თავად, მხოლოდ ჩობილიძე მამისა, რომელიც თავად მოვიდა, რომელიც მოკლეს, თუმცა მისი მოკვლით ეს სავენახე არ გადაგდებულა და ეს სავენახე ბოლოტი ვენახი მე ვენახეების ხელში არ დარჩენილა. ის ხვას გადაეც, ანუ ვენახი დარჩა, ვენახი არსებობს და ამ ვენახზე საუბრობს ესაია წინასწარმეტყველი. რა უნდა უყო ამ ვენახს, რომელსაც ნაყოფი არ გამოაქვს, არ გამოაქვს ყურძენი და გამოაქვს ეკალი? საღვთო განჩინება, საღვთო
როგორ გითხრათ, აი ეს მზრუნველობა იმისათვის, რომ ვენახმა ნაყოფი გამოიღოს, წინასწარმეტყველის სიტყვებში ასეა მოცემული: მოუძარცვო ღობეი მისი, დავარღვიო ზღუდეი და დაუტევო ვენახი ჩემი, და არა მოისხლას და არა მოითოხნოს, და ღრუბელთა ვამცნებ, არა წვიმათ მას ზედაწვიმაი. სხვაგვარად რო ვთქვათ, ის ვენახი, რომელიც ნაყოფს არიღებს, ის ვენახი, სადაც მევენახები არ მუშაკობენ, აი ეს ვენახი იქნება ღვთისაგან ასე მკაცრად მოხედული, ასე მკაცრად დაჟილი, ზღუდე მორღვეული, უწმრობისათვის გადაგებული. ერთადერთი რა შეიძლება იყოს ამ ვენახისათვის გამოსავალი, ამ მევენახეებისათვის გამოსავალი, რომ ვენახი კვლავ მოვლილი დარჩეს და მარა ეკალის მაგივრად უწინდებურად მისცეს კეთილი ნაყოფი. აი ასორეთ ამას გვამცნობ საეკლესიო საკითხავი იმ წარდგომაში, რომელიც საწინასწარმეტყველოს მოყვება: კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუგეშინივსეს მე, და შემდგომ მუხლი უფალმა მწყსოს მე, და მე არაი მაკლდეს ადგილსა მწვანულსა მომ დამამკვიდრა მე. სხვანაირად რო ვთქვათ, ეს სიმწვანვილე, ეს აყვავებულობა მხოლოდ უფლის მეფობით არის შესაძლებელი. სხვაგვარად რო ვთქვათ, ამ ვენახს ეშველება მხოლოდ იმ შემთხვევაში, ეს ვენახი კეთილ ნაყოფს გამოიღებს იმ შემთხვევაში, ეს ბოროტიმე ვენახეები ამ ბოროტების გზას დააგდებენ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ისინი ამ ვენახის პატრონს მიაქცევენ ყურადღებას, მის კვერცხს, მის არგანს გაამეფებენ ამ ვენახში და აი ასე გააგრძელებენ ამ ვენახის მოვლას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მსგავს თემატიკას აგრძელებს იგივე დღის საკითხავი უკვე მწუხზე, როდესაც საუბრება მნიშვნელოვან მოვლენაზე, სამწუხარო მაგალითით, სამწუხარო ნიშნით გაცხადა კაცობრიობის ისტორიაში, თუმცა მოხდენილ ფაქტზე, როდესაც ქვეყნად პირველად დაიღვარა ადამიანის სისხლი. მოგეხსენებათ, საუბარია კაენისა და აბელის მსხვერპლშეწირვაზე და 2-ოდ წუთი თქვენ ყურადღებას სწორედ ამ საკითხავის რამდენიმე მომენტზე შევაჩერებ. უწინარეს ყოვლისა ყურადღებას ვაქცევთ იმას, რომ წმინდა წერილის მოთხოვნის თანახმად, წმინდა წერილის აშკარა ცხადი მითითების თანახმად, ღვთისმსახურება მავანთა აზრით, რომელიც მხოლოდ ასე ვთქვათ შინაგანი ნიშნით უნდა გამოიხატებოდეს და გარე ნული მსახურება არ არის საჭირო, წმინდა წერილში აშკარად არის მოცემული, რომ ღვთისმსახურება გულისხმობს როგორც შინაგან მსახურებას, ასევე გარეგნულ გამოხატულ მსახურებას, სხვაგვარად ვთქვათ, ლიტურგიკულ მსახურებასაც. კაენი და აბელი რაღაცა წესით, რაღაცა ფორმით მსხვერპლს წირავენ, ანუ ლიტურგიკულ ღვთისმსახურებას აღასრულებენ შემოქმედის წინაშე. მრავალი კითხვა შეიძლება დაიბადოს, თუმცა ხო ჩვენ ძირითადს მივმართოთ მაინც და ვისაუბროთ იმასთან დაკავშირებით, რომ ორივე ძმა მიართვა მსხვერპლი ღმერთს. აბელი იყო მეცხვარე, საუკეთესო ცხვარი, ნათავარი, ასე წერია წმინდა წერილში, მიართვა ღმერთს მსხვერპლად, ხოლო კაენი, როგორც მიწის მუშაკმა, თავისი მიწის ნაყოფები მიუტანა ღმერთს მსხვერპლად. სხვაგვარად რო ვთქვათ, ორივე მსხვერპლიც მივიდა გარეგნულად, ორივე ემსახურება ღმერთს, გარეგნული ნიშნით ორივე სამსხვერპლოს წინაშე დგას და ჯერჯერობით მათ შორის არანაირი განსხვავება არ არის, თუმცა საღვთო განჩინება ცალსახა, ერთი მსხვერპლი მოსწონს მას და მეორე არა. საერთოდ ამბობენ, რომ აბელის მსხვერპლი მოეწონა. მსხვერპლი როგორც ასეთი ღმერთს არც ერთი მოსწონებია და არც მეორე მოსწონებია. რამე რომ მოსწონებოდა კონკრეტულად მსხვერპლის თვალსაზრისით, ან ცხვარი მოწონებოდა, ან ის მიწის ნაყოფი არ მოწონებოდა, მაშინ უნდა დაუშვათ, რომ ღმერთს რაღაცა უნდოდა, რაღაცა აკლდა, რაღაცა სურდა და მიუტანეს და არ მოეწონა. თავისთავად ცხადია, მიტანილს არ უყურებს ღმერთი. ღმერთი უყურებს არა იმას, რა მიიტანეს, არამედ იმას უყურებს, როგორ მიიტანეს. სწორედ ეს არ მოეწონა ღმერთს კაენში. ღმერთს არ მოეწონა კაენში არა ის, თუ რა მიიტანა, არამედ ის, თუ როგორ მიიტანა. აბელში მოეწონა არა ის, რომ მან ნათავარი ცხვარი მიიტანა, არამედ მოეწონა ის, რა გულით მიიტანა ეს გამორჩეული კარგი ცხვარი. ჩვენ წინა გადაცემაში სწორედ ამის შესახებ საუბრობდი და იესაია წინასწარმეტყველის სიტყვებით მოყვდა იმასთან დაკავშირებით, რომ ღვთისმსახურება ღმერთისათვის საძულველია, ყოველგვარი მსახურება საძულველია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ის გულიანად არ აღესრულება, თუ კი ის მხურვალე გულით, სიყვარულით არ აღესრულება და აღესრულება იმიტომ, რომ ვიღაცა რაღაცას აკეთებს და მოდი მეც გავაკეთო, ვიღაცა შევიდა ტაძარში და სანთელიდან თუ მოდი ერთი მეც შევიდე და მეც დავანთო, ვიღაცა წირვაზე დადგა, მოდი ერთხელ მეც დავდგი ამ წირვაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თავარია
რა გულით მიხვარ, აი გულის სპეტაკეს ეძებს უფალი და აი ამ სპეტაკი გულით აღსრულებული გარეგნული მსახურება, რაც უფლისათვის არის მისაღები. სწორედ ამაზე გვესაუბრება წმინდა წერილი, როდესაც ამბობს, რომ ღმერთმა მოხედა აბელს და მისხვებს, ხოლო კაენს და მისხვებს არ მოხედა. ანუ ხოლო მსხვერპლის არ მოხედვაზე არ არის საუბარი, მსხვებს არ მოხედა კაენთან ერთად და აბელის მსხვებს მოხედა აბელთან ერთად. ანუ მსხვერპლი ამ შემთხვევაში წინა პლანზე გადმოწეული მსხვერპლს ესმევა ხაზი, რომ აბელის მოხედვა ხდება მისი მსხვერპლით და კაინის არ მოხედვა ხდება მისი მიტანილი მსხვერპლით. ძალიან მნიშვნელოვანია იმისი აღნიშვნა, რომ აღმოჩნდება, რომ ღმერთი რომ ერთს შეიწირავს და მეორეს არ შეიწირავს, ეს გახდება შურის საბაბი. აი ამაზე წმინდა მამათა ლიტერატურაში ჩვენ ხვდებით საკმაოდ ცხად მითითებას იმასთან დაკავშირებით, რომ კაენს ევალებოდა არაშურით აღსილიყო, არა ვთქვათ გაგულისებულიყო თავის ძმაზე, არა ვთქვათ გადამტერებულიყო თავის ძმას, არამედ დაკითხოდა, გამოეძია ის გზა, რა გზაც მას ღმერთამდე მიიყვანდა, რა გზითაც ის ღვთისათვის სათნო მსხვერპლის შეწირვა შეძლებდა, ანუ რა გზითაც მას გულის გაწმენდა, გულის ღმერთთან მიტანა შეეძლებოდა. საქმეც ის არის, რომ აი ეს ცოდვა, რომელიც ადამიანის ბუნებაში ჩაჯდა, ეს ცოდვა, რომლითაც ადამიანის ბუნება დასნებოვდა, ძალას იკრებს ადამიანში და მისი ძალმოსილება ადამიანურ ბუნებაში ცხადდება სწორედ იმით, რომ ადამიანი ეპოქალურად რაც დრო გადის უფრო უგუნურ ნაბიჯებს გავს. აი კაინს იმის მაგერ გზა გამოეძია, რა გზით შეიძლებოდა მისვლა უფალთან, თავის ძმას დაკითხოდა როგორ შეიძლება და მისვლა უფალთან, სათნო მსხვერპლით ის შურით აღივსება და მოხდება ეს საშინელი ფაქტი, რაც პირველი ადამიანის კვლობის სახელით არის მოხსენებული წმინდა წერილში. სხვაგვარად რომ ვთქვათ, საღვთისმსახურო საკითხავი ამ კვირაში კიდევ ერთხელ გვაწევს იმისაკენ, რომ ჩვენი მსხვერპლი იყოს დამდაბლებული წმინდა გულით, შემოსრული გულით. აი ეს არის ეს მსხვერპლი, აბელის მსხვერპლი რაც არის, მისაღები მსხვერპლი რაც არის, სწორედ ამას მიიღებს უფალი და ასე მსხვერპლდება უფალი ჩვენგან. დღეს ამით დავასრულოთ ჩვენი საუბარი, კარგად ვცხოვრებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.